მოვლენების რეალური შეფასება გლობალური პოლიტიკის გამოწვევები რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერში რეალური პოლიტიკა მალხას გულაშვილთან ერთად მოგესალმებით ძებოსლება და რა თქმა უნდა რადიო მოგობუ ეთერშია ჯორჯიან ტაიმსი მალხას გულაშვილი ওর ეს რეალური პოლიტიკა ხისデアდგა კიდევ ერთხელ გილოცავთ აღდგომას ბწინვალე შვიდეულში და ამ აღლებამდე ქრისტიანები ყოველთვის ქრისტეს აღდგომითულო ცავანერ თვანეც ჩვენ დღეს ძალიან საინტერესო სტუმარი ყავს კოკა მორგოშია ჩემ მეძედეხニス მეგობარი რომელიც როგორც მოგეხსენებათ წარმოადგენს კონსერვატიულ პარტიას საკართველოში ა რატოღაც მიღებული არა თითქოს და რა ხან თავიანთი ტელევიზია აქ სხვა ტელევიზია მათ თითქოს არ უნდა მოიწვიან მაგრამ ჩვენ ამ პრინციპებს არ უყურებთ იმიტომ რომ ჩვენთვის საინტერესოა ყველა აზრი ყველა მოსაზრება და ყველა ის ფიქრი რომელიც საქართველოს მომავლის სცენარი მიმართული და საქართველოს მშვიდობის ყოფი სცენარი მიმართული. કોકા მოგესალმები ქრისტიაღდგა. ჭეშმარიტად აღდგა მოესალმები ტელე რადიო მაყურებლებს და ულოსა ამწენვალე დღესასწაულს. გוקა შენ ცოტა ხნIsIn გამოაკურნე პოსტი, სადაც პირდაპირ და ანუ სერო საქართველოსი იgekმება რევოლუციური ცრლებები და ამvarphi-ს სათავეშია მდგას ამერიკის შეერთებული შტატები და ამას ამ სანქციების მოსამართლეების წინააღმდეგ მოყვებოდა შემდეგ სანქციები ჯერ დეპუტატებზე შემდეგ ministrებზე შემდეგ აა, უფრო და უფრო ზემოთ ბიზნესმენებს ზეც და შეიძლება ბიზნესმენებს დაახორცელებული ყოის სანქცია. ეს კიდევ ძალაშია, შე როგორ ვფიქრობ, როგორი ინფორმაციაა. რა თქმა უნდა, საიდანა გაკის ინფორმაცია რა თქმა უნდა. კი, რა არის ახლა ინფორმაცია ჩვენ ყველას გვაქვს სხვადასხვა წყაროებიდან და ვიღაცას მეტი აქვს რაღაც ინფორმაციაზე წყობა და ვიღაცას ნაკლები, ხო ესეა. ნუ მაგრამ ამ ინფორმაციებს რაღაცას მე უკრიბავთ და ვაკეთებ რაღაც გარკვეულ ანალიტიკას, ხო, რომელიც ხშირ შემთხვევაში არის იდეალური ხშირი შემთხვევა შეიძლება აღ ვერ გამართლეს მაგრამ ამ შემთხვევაში ხა სიტყვაზე რაც ჩვენ ვისაუბრეთ და რას ეს პოსტი მე გამოვაქვეყნა ეს მქოს და მას შემდეგაც მოსამართლეები ესე ვთქვათ დაასანქცირეს ნუ ხე სხვა სხვა შეფასებები საქართველოს ნება იძახეს რომ დაასანქცირება არ არის ეს არის სიტყვაზე რაღაცა ვიზა შეუჭერეს ხო ეს უკვე ამერიკის ერკშმა განმარტა ხო ეს განმარტა თუნდაც ცხადია რომ ხე ეს არის სანქცია ამას მოყვა მე ისო სააკაშვილის სარჩელი მიიღეს სტრასბურგში ხე ამას მოყვა კეზერაშვილის ეს რაღაცა თემა სადაც უკვე კეზერაშვილი ღიათ ლაპარაკობს რომ იზდადარი რომ international საგამოძიებო სტრუქტურებთან ანუ ეს ის გარკვეულწილად რაღაცაა ესეთი ultimatumია, იმიტომ რომ ხე კეზერაშვილი თუ რაღაცა BBC-მ ესე ვთქვა, გააშავა და გამოვიდა და ახსენა რომ ის არის თაღლითური სქემის ერთ-ერთი რგოლი, მთავარი კეზერაშვილი ძახისო, მემზადوارო საქართველოს დავასახელო, ვინ დგას ამ ყველაფრის უკან, ხო? ეხა, თუ ესეთი რამე არი, მე ხა დაბაჯიტები თუ ვერ ვიტუ, თუნდაც ეს ეჭები ყოველთვის იყოს, თავისთავად ცხადია ეს ვერ იქნება ვიღაცა ჩინოვნიკების гараჟი, ხო? კონკრეტიკას ვერ ვიტყვი, მაგრამ attu eseti call center-ების არსებობა საქართველოსში მართლა იყო რეალურად რაც ყველას გაგვია ესე იგი ამის უკან ვიღაცა ხალხის იდგა ხო ეხა ფაქტი არის ის რომ ამერიკის შეერთებული შტატების elh-ში ვინმეს მოსწონს თუ არ მოსწონს ხო ეხლა თავი შეფასებებს მართველი პარტიის ესეთ ლიდერებს ამბობენ და რასაც ამბობენ მაგაზე უფრო ადრე ვიზახობდი მაგალითად ჩემს აზრს ამერიკის ელშ-ზე ზოგადად ნუ ჭクイანი ხალხით არის და კომპლექტებული ხო ეხლა ამერიკის სპეცსამსახურებს ახლა უ საილჩოც განსაკუთრებულად ეფექტური ელშია ის ელშ რომელიც ეხლა შეცვლის კელი დეგნანს ანუ ეს მის სიცილი დოსია როცა 얘기კითხოთ მივხვდებით რომს აბსოლუტურად ხვა ლიგა და აბსოლუტურად სხვა ესე ვქო თავ გაბარიტების დიპლომატია არის დიპლომატი რომელიცა იგივე სომხებში თუ სხვაგან სადაც ჩავიდა ის ინტერესები ამერიკული თავისი ქვეყნის ამდა რა ストორი არა ストორი მშ შ შაფასებებს გაატარა ფაქტობრივად 100% იარმატებით ხო მეtau ჩვენ გვქოვ ესე იგი დიპლომატები რო ჩვენ ინტერესს მეtau კი ბატონო ხო რა თქმა უნდა ხო ესე საქმეა ამერიკა შაბულ სტატები ყოველთვის თავის ინტერესებს ატარებს, სომხეთი თავისას, რუსეთი თავისას, ჩვენ უნდა ვიდარდოთ ჩვენ თავზე. ფაქტი არის რა эх морусидзе чинчаладзе ინვენს მოსწონს თუ არ მოსწონს ამას აბსოლუტურად მნიშვნელობა არ აქვს ახლა ამ ეტაპზე იმიტომ რომ ეს არის ანუ შენი ესე ვთქვა სასამართლოს ესე ვთქვა მენეჯმენტი რა ანუ მოწინავე და გამოდენ და იძახიან თუ თქვენ ხართ პაპუასები თქვენი სასამართლო არის კორუმპირებული და თქვენი სასამართლოს სათავეში მყოფ ეს 4 თუ 5 ადამიანი არიან კორუმპირებული ანუ სამართლიანობა არ ხარ ხო რა თქმა უნდა ქვეყანაზეა დიდი დარტყმა ნუ ამის მერე ახლა اوراウドت ਮੇਰਾ ਇਨਫੋਰਮੇਸ਼ਨ ਐਸ ਮਾਕਸ ਗਾਰਦੈ ਸਾਾਕਾਸ਼ੂਲੀ ਸਾਰਚੇਲਿਸਾ ਰੋਮੇਲ ਸਟਾਬੂਸ਼ੀ ਤਾਵਿਸਤਾਵਾਛਾਦੀਆ ਮੀਯਿਗਰੇਬਦਨਨ ਦਾ ਉਕੋ ਜ਼ਿਨਾਸ ਜ਼ਰਵਿਸੀਤੀ ਖੈਕ ਰਾ ਸ਼ੇਦੇਗਿਸ ਦਦਗੇਬਾ ਤਾਵਿਸਤਾਵਾਛਾਦੀਆ ਆਮਾਸੋਦ ਜ਼ਿਨਾਸ ਡੇਕਲੈਰੇਬੇਨ ਏਵਰੋਪੇਲੀ ਡਿਪਲੋਮਾਟੇਬੀ ਦਾ ਮਾਗਾਲੀ ਰੰਗਿਸ ਪੋਲੀਟਿਕੋਸੇਬੀ ਆਮਾਸ ਮੋਕਵੋਬਾ ਉਕੋ ਮੇਓਰੇ ਰੰਗਿਸ ਇਸੇ ਤਰ੍ਹਾਂ ਕਵਾ ਸਿਖਿਸ ਡਿਪਾਰਟਮੈਂਟਿਸ ਦੋਨੇਜ਼ੇ ਉਫਰੋਸੋਬੀ ਸੰਕਸੀਰੇਬਾ ਸ਼ੇਂਦੇਗ ਮੋਕਵੋਬਾ ਉਕੋ ਡੇਪੁਟਾਟੇਬੀ ਮਿਨਿਸਟਿਸ ਮੋਅਦ არიბაშვილი ზოგადად და პლუს ბიზნაიანიშვილი ხო? იმით უნდა ესე აქვს ჩამოყალიბებული, რომ ა ეს ადამიანი დგას ამ ყველაფრის უკან და სანამ ბიზნაა ივანიშვილი სანქცირება არ მოხდება, მანამდე ისინი თავის მიზანს ესე თქვა, ვერ მიაღწევენ, ხო? ეხლა ეს შანტაჟი რო დაწቀებული აქვს, ეს ᱪემგან არ არის? ეხლა ბიზნაიანიშვილი არ გამოუცხადებიათ სანქციაში, მაგრამ ფულს ვერ ხმარობს აკუტარ ფულს და ვერ გადარიცხავს და ვერ გადმოიძიებს. დიდი ხანია შენ სანქცია არ არის, სანქცია იგივე ხო? ეხლა კრედიტის შვიში, ოდესას 700 მილიონამდე თანხა გაყინული და სასამართლოსი გებდა აღსრულებასაც კი ვერ ახდენდნენ ფაქტობრივად ეხა რა მეტი სანქცია რა არის ხო ეხა სანქციების ენაზე და შანტაჟის ენაზე ესაუბრებિયાન და რაღაც მითითებებს აძლევენ ხო ეხა ყველანაირს და ნუ ხა ჩემი თქმა რა თუნდა ეხა კობახიძე გამოდის და დინარაძე და სხვა სხვა ლიდერები ესე ვთქვა ოცნების და პირდაპირ იძახიან რომ ამერიკის ხელში თხილობ და საქართველოს ომში ჩათრევოს ესე ვთქვი ჩემი პოზიცია არა მე საერთოდ არ ვთქვა რომ ამერიკი საერთოდ თან შეყვედრული და ალბათ არც მომიწევს არასდროს ხო ეხა ამისთან რაცას ოდესას და laparakoben მაღალი რანგის პოლიტიკოსები მართველი გუნდიდან ესე იგი მათ აქვთ რაღაცა საფუძველი და მე ვერ შევატყეროთ კელი დეგნას მაინცდამაინც რაღაც გაკويرებოდა და შოქში ყოფილიყო და მოეთხოვოს დოკუმენტაცია რომ მიდიდა ეხლა ეს დაამტკიცე ხო ფაქტია რომ ეხლა ეს ხალხი ჩვენ ანუ ჩვენ გულისხმობ ქვეყანას ჭqalებსი ჟარგონზე რო თქვა გვაწვეbian აი ეს არის 2.24 ხო ეხა ცხადია ყველანაირად ხო ეხა მათ ფლანგზე კიდე ეს ლიბერალები ძალიან ესე ვთქვათ ультраლიბერალები რო გამოდიან და აი ამის თანაც ხორებას ომი მਿਰჩევნია და რაღაც ესეთი სისულელეები და სიგიჟეები ერთი და ორი არ გაგვიგია ხო თავისთავად ცხადია ხა ანუ ომს ხანაერად عاشુકებინ ეხა ამ ომს ომი და არქვი თუ კიდემ ესა იმ სოფლიო თუ კიდენ სპეცოპერაცია ფაქტია რო უკრაინა როგორც ქვეყანა ფაქტობრივად მიწასთანაა გასწორებული, ხო? მე თავის თავაც ხადეა, ვისურვებდი, რომ ეს ომი მხოლოდ დამთავრებული ყოდეს, ადამიანი ტრაგედიები და ტკივილი შეწყდეს, მაგრამ ფაქტი ფაქტად შევა, მიუხედავად იმისა, რომ რუსეთს თელი ნატოს ინფრასტრუქტურა ეჯვის და ეს ხო, ჩემგან არ ამგონია, ვინმეს როგა იყოს, ფაქტია, ხო? პირდაპირ ანუ ყველა აწვის იარაღს და უკრაინას უნდა შეგახსენო თქვენიიცით, რომ მეორე ჯარი იყო ევროპაში ანუ ომის დაწყებამდე და პირველი ევროპა باشე სი დიდი ქვეყანა, ანუ ფაქტობრივად, ანუ მისი დიდი ნაკილი 20-25% ეხარ არის უკრაინისთვის ოკუპირებული და რუსეთისთვის კი ისტორიული სამართლიანობა აღდგენილი, ხო? ანუ მე ვერ ხვდები, რა სიმ договореოს ფორმულა უკრაინის ჯარისან ზელენსკის ჯარმატების, ხო? ანუ იმას რო სიტყვაზე უკრაინელებს ერთი წელია ომობენ და რუსეთ სხვა მოლოდინი ქონდა, ამით გამარჯვებული უკრაინა ვერ იქნება პირდაპირ ეტყვი, იმიტომ რომ ტერიტორიებს ყოველდღურად ისე უკრაინა ხო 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 ელემენტარული არითმეტიკა ხო ხო ეს სიტყვაზე იგივე ყირიმის 2014 წლიდან დღემდე ტერიტორიებს კარგავენ უკრაინელები იმ კონშეტევიზდო სას ხერსონის კონშეტევა ქვია, რაც ესე ვთქვათ დაიბრუნეს ტერიტორიები მიუხედავად ამისა, დამატებით კიდე 10%-ით ტერიტორია დააკარგეს და ახლა ამა დახouville და ბახმუტი ვერ აიღეს, ბახმუტი ვერ აიღეს. ახლა იქო სხვადასხვა სტრატეგია აომის, ხო, ხეს ბახმუტი ვერ აიღეს თუ ხორცაკებად იყენებს პრიგოჟინი და ესე ვთქვათ ხემზღვანელობა კიდე ღმერთმა უფხის, ხო, მაგრამ ფაქტია, რომ მე ვერ გავიგე ღემდე, არ აქვს მნიშვნელობა, ეხა მე რა პოზიცია მაქვს, რას ნიშნავს უკრაინა ომს მოიგებს. ანუ მე მე ვერ მოხსენე. სამწუხაროდ ეგ კითხვა. ანუ აი აი რუსეთის ის პოლიტიკოსები, ფაქტობრივად პრემიერმინისტრებს, პრეზიდენტებს და ერთი და იგივე კითხავს ਉਸ მომდევნო დროის, რას ნიშნავს რომ უკრაინა იგებს ომს. იუშენკო მას კი ყოფილმა პრეზიდენტმა ვერ გამცა ამაზე პასუხი. აი ანუ ყველა იბნება როცა ამ კითხოს რომ აი რას ნიშნავს ომის მოგება რუსეთისთვის და რას ნიშნავს ომის მოგება უკრაინისთვის? ანუ ყველა ომის მოგება ვერაუნმერფს. რა თქმა უნდა, ომის მოგება რუსეთისთვის თუ სპეცოპერაციის არის ესე რომ 24 თებერვალს ერთი წლის წინ დაახლოებით გამოვიდა სპეცოპერაციას და არქვის დენერე დენერ ელენერის განთავისუფლება პირობითა. ელენერი ფაქტობრივად განთავისუფლებულიყავთ რუსებისთვის, რუსების შეფასების დნრის 80% ზე მეტი. ნუ პლუს ამას დაემატარო ეს ხერსონი, ზაპოროჟიე გამოაცხადეს რუსეთის ტერიტორიად, მაგრამ ნუ რუსეთის კონტურები სიტყვაზე რო აი რო აესრო განთავისუფლოთ ჩვენ სპეცოპერაცია ამოხსენით, გადავჭერით, ნუ ჩანს, რამდენი და გადაჭრიან არ გადაჭრიან და რამდენი პროცენტი თეკ კიდე მეორე საკითხია პირობიტად, ხო? ამას მე მოყვება რეჟიმ ჩეინჯი თუ არ მოყვება და მე რა გააგზელებენ კიევზე შეტევას თუ არ ამას არ არის ხა არსებით მნიშვნელობა. მე ვერავინ ვერ გამცა პასუხი, რას ნიშნავს უკრაინის გამარჯვება, ხო? მე მგონია ესე რომ გამარჯვება ნიშნავს, რომ შენ, რასაც თვლი ოკუპირებულად ეს ტერიტორიები უნდა განთავისუფლო, ხო? ანუ |"); ხო. ხო, და ეს ნიშნავს, რომ გავიმარჯვებთ და ტერზე და რა ვიტერმა უკან დაიხია და დაaddა საწმის პოზიციებზე იმ საზღურებში, რომელსაც ესე ვთქვა აღიარებს საერთაშორისო თანამეგობრობის დიდი ნაწილი, მაგრამ ეს მომლოდინი თუ ვინმეს ნამდვილად აქვს, რო ეხა აქედან რუსების ჯარი გავა და იმ ტერიტორიებს, რომელიც აღიარებს უკვე რუსეთის ტერიტორიას დათმობენ, ეს ნიშნავს რუსეთის დასასრულ სახელმწიფობრიობის, ვირტული სახელმწიფოსი, რომელმაც იცის, რომ ამ შედეგით უკვეშიგნითვე თავის ფედერაციაში იწყება ამ ქვეყნის გრუევა. მე ვერ ხვდები 8 სააკ ამის მოლოდინი ხო ეხა გარდა იმის თავირო დავანებოთ ანუღაც მოგერინის და სხვა და სხვა ციხე ქოჭყვანი პოლიტიკოსებიც არიან არა ევროპაში რამდენიც გინდა გამოდიან და იძახიან რომ ეს ომი ესე არ დასრულდება და უკვე ძალიან ბევრი განცხადებები წამოვიდა ხო იუე გერმანიიდან იტალიიდან საფრანგეთიდან უკვე მაკრონის რიტორიკაც კი გარდა აი კოკრასაკურდებიცი ქართულ მედიაში ეს რეალური პოლიტიკა არ არის ასე რა თქმა უნდა ქართულ მედიაში ძირითადად აისახება რაღაცა ცრუ მოლოდინებს უქნიან მოსახლეობას და ცრუ ინფორმაციას აწვდიან რომ აი ეს დღეს დღეზე დაიწევა კონტრშეტევა და უკრაინა განთავისუფლებს ყველაფერს სამწუხაროდ ესე არ არის ხედავთ თქვენ რომ ეს კონტრშეტევა რომელიც თვითონ უნდა დაეწოთ მე ინფორმაცია გასხლდავით იმ პრესაში და კონტრშეტევა გადაიდო და ეხლა დაიწება კონტრშეტევა და აი რა بن ამ ტერიტორიებს და მე ერთ კითხავს მომბラルოდ. ის ტერიტორიები სადაც რუსეთმა ფაქტიურად განახორციელა პროუკრაინულად განწყობილი მოსახლეობის ფაქტიურად გაყანა იმ ტერიტორიიდან. ის ტერიტორია როც დაიბურნოს უკრაინავ, რა უნდა გააკეთოს იმ ტერიტორიას? ხო, ნუ. ანუ ის ხალხი ვინც იქ ცხოვრობს პრორუსულად განწყობილი. იმ ხალხს რა უნდა იყოს? უნდა გაანადგუროს თლიანად? და უშოთ და კონტრშეტევამ მიიღო წარმატებული საქმე. დასაგებია, ну, это есть хоть априорში утопия, а, Михал, чё с тебя как говорится, да? Тვითонац исиан принципиში, га, всяц информация здесь полмаг, убрал вот აი ამ პროპაგანდას અનვითარებელი ეს შედეგი რა უნდა მიიღონ ამისგან არ ვიცი მე, მაგსენდება უბრალოდ ახლა სხვა მასშტაბში და დიდ მასშტაბში სამწუხაროდ 2008 წელს პირველი რამდენი მე დღე როდესაც აი ცხინვალში შევედით, ეხლა სხვა ხუმს და ვიკავებთ, მივიწევთ წინ და აი თავარ სარდალი სააკაშვილი მეორე აღმაშენებელი და მეორე ყოველს გხსოს ეს როგორ ღეჭავ და ხალს თუ და როგორ ფორთხავ და მიწაზე ანუ მიწა როგორ გავიღოთ ხო ანუ უბრალოდ ახლა მასშტაბი სხვა იყო მაშინ სიტყვაზე და ეს რაღაცა აი ამ ტყ მა იმუშავა 2 დღე 2 დღე ახელვარი ხო და მე როგორი ყველაფერი ცხადი იყო რომ ესე ვთქვათ გამუშდა ბჭალებში რა შარშიც ვიყავით მაგრამ აი უკრაინის შემთხვევაში აბსოლუტურად გაუ უკრაინა ომობს პირდაპირ გეუნები თავისთავად ცხადია და ამაში გასაკვირი არაფერი არა მეორე არ მეყავდა სიديدი ხო ეხლა უკრაინა რო იომებდა და ამხელა ტერიტორიების აღება არ არის ღმერთმა დაგვიფაროს გორში შევედი და ცხინვალში ეგ თავისთავად ცხადია ხო მაგრამ виситું და ვთქვათ რომ მთელი ნატოს ინფრასტრუქტურები ისე მეორდები ხო ანუ ყველა აღიათ ხო ეხა პირდაპირ აწყდიან მაღალ აღიათ აღმარებინაც მალავენ არა პოფიცრებიც კი მონაწილეობდნენ და თავის თავაცღადე ინსტრუქტორები და ოფიცრები არიან რაღაც სხვა ფორმით ვითომ ესე ვთქვა ბჭყალებში ნაიომნიკებსაც ეძახიან ჩასულები არიან ძველი ესე ვთქვა სპეცდანიშნულების არმიის თუ რა ვიცი ჯარის სპეციალისტები და მომობენ უკრაინის ხარეს ეხა ტყვეებშიც უამრავი ბრიტანელი და ამერიკელი და სხვა გვინახავს კადრებში არსებობს ეს Telegram არხები საიდანაც ეს ყველაფერი შეიძლება ნახოთ მაგრამ ფაქტი ფაქტად რჩება ეხა ჩვენ შეიძლება კი არა და გვადარდებს უკრაინაში ომი ზოგადად მაგრამ ეხა მე თუ ჩემი ქვეყანა არ ამადარდებს და აქ ჩემთან ომის არიდებაზე არ ვფიქრობ ეხა სხვაზე ნამდულად ვფიქრობ ხო ეხა ფაქტი ფაქტად რჩება ხო ანუ რა დარჩათ ამათ ხო ამათ დარჩათ ერთადერთი 7 8 9 მარტमागვანახა ამა წлис აი ესეთი პროვოკაციები, აი ეს მოლოტოვის коктейილები, ახალგაზრდების ძინაფლანგზე ესე ვთქვათ, წარმოჩენა, პროპაგანდის ესე ვთქვათ, მუშაობა და ცხადია რომ ახალგაზრდებს ძალიან დიდი გავლენა აქვს ეს ახალ დღეებმა გვანახა ნამდვილად გენზი და სხვა და სხვა რაღაცა მიმართულებები თუ ეს სანქციები მოყვება მოდი ხა ვაღიაროთ მალხა შენციცი და მეც ვთვი ჩვენ ხა ჭორაობას ვერ დავიტყობ მაგრამ საქართველო ცნება არ არის ხა შეკრული რაღაცა პოლიტიკური ზალა ხო სადაც ყველა ერთ აზზია და ყველა ერთmanis თვალებში შეც ისინიებს და ერთი გუნდია ხო იქ არისში და აписპირებები მოგოჩთა კიდევაც ხო ხა 8 მარტის აქციებზე გამოჩდა რომ არ არის ერთი ანი ძალა და 2-5 მა დეპუტატმა უცხებ დატოვა უბრალოდ რამდენმე წევრმა დატოვა კიდე ისე რომელიც რომელიც არ ჩანს ეს კიდე სხვა თემაა რამდენი კიდე ამ წვრის ოჯახის წევრი აქციაზე იდგაა კიდე თავλαქია და ბევრმა ვიცით ხო და ეხა ფაქტი ფაქტად რჩევა ხო ეხა ეს არის მათი პოლიტიკის ბრალი ანუ ეხა იმედს ჩართავ თუ მтовар არხს პირობიტად ვიძახი ხო ა გარდა იმისა რომ ესენი ერთმანეთს ლანძღავენ მე ხა ისე ხატოვნად უძახი ანუ ორივე იძახის ისევ ევროპულ გზას და ჩვენ მივისწრაფის ევროპისკენ, ევროპისკენ. ანუ ჩაუღლებლრივი ადამიანს აქვს რა არის საუბარი ეს რაღაც კონსერვატული მოძრაობის მხარდამჭერზე. ჩაუღლებლრივი ადამიანი უყურებს, რომ ერთიც ევროპას იძახს, მეორეც ევროპას იძახის და ეს ევროპელი დეპუტატები და პარლამენტარები ლანძღავენ ჩვენ ქვეყანას და იძახიან, რომ სააკაშვილი, თუ არ გამოვა, თქვენ ვერ შეხვალთ ევროპაში, ხო? ანუ აბნევენ ამითი ხალხს, ხო? ანუ ხალხი არის გაუგებრობაში, ხო? ანუ ერთი პირით იძახი, რომ ეს ხალხი Uh... омში ჩათრევას ტილობს მეორე შენი დეპუტატი იძახის რომ ჩვენი გზა მხოლოდ ევროპისკენაა ხო ანუ ეს ევროპისკენ გზა რას ნიშნავს და რაზე 가დის ეგુંდა აუხსნა ხო საზოგადოებას თუ ევროპისკენ გზა 가დის იმაზე რომ ჩვენ აქ უნდა ვიომოთ და მარიუპოლი და ბახმუტი უნდა ვიყოთ ხო ხ და პლუს სააკაშვილი გარეთ უნდა იყოს და ნაციონალური მოძრაობა ხელისუფლებაში ნაციონალური მოძრაობა ხელისუფლებაში რა ვიცი ხა ეგეთი არც ევროპა გვინდა და არც ეს ამერიკის შერ და შტატების შტატობა რა თქვი რა თქმა უნდა შტატობა და ნუ ხა ფაქტია მე არ ვიცი ხა რა ფორმით უნდა თქوان მათ თავის პოზიცია ამას ხა შეიძლება კულვარურად ხა არ ვიცი მე და შენ ამას ღიათ ლაპარაკობენ ხო რომ სიტყვაზე თუ სააკაშვილი ციხეშია ღიათ ლაპარაკობენ პოლიტიკოსები ლაპარაკობენ უკვე ღიათ გავლენიანი პოლიტიკოსებიც ლაპარაკობენ და არაგავლენიანი პოლიტიკოსებიც ლაპარაკობენ ნუ ხა ჩვენ ფხვაში მაგალითად განს ხელიისუფლებო თითქმის ყველა ერთი დაიგებია ზუსტად გაანთავისუფლეთ სააკაშვილი აიღეთ თქვენზე ვალდებულება რომ თქვენ ჩვენთან იყູບება მარტო ბავშვები და მოხუცები თქვენთანაც იგივე განხორციელდეს, გახსენით ფრონტი. ეხლა მეორე ფრონტის თემაა, ყოველს ყბალაღებული და მოგონილი თემა ეკონო, მაგრამ ერდოგანი გამოვიდა და ზუსტად იგივე განცხადება გააკეთა რომ ჩვენ ძილობენ, რომ ჩახვდონ მესამე ფრონტში, მეორე ფრონტი გაგახსნევინონ. რა ხდება? ანუ ესე იგი იმდანაც დიდია მოწადინება რომ თურქეთიც კი რომელიც ახაც ჩვენთან შედარებით გაცილებით გავლენიანი სახელმწიფოა ხო რა ზელა პარაკი ხა ტერიტორიულათაც ტერიტორიულათაც ჯარის ხრივაც ერთ-ერთი უძლიერესი ჯარი ყავს შეიარაღების თვალსაზრისითაც там их лердогованенькакад тамашобс хо арджуни де русетанас каргурти етობაшია უკრაინის магали ранის პოლიტიკოსია და ამერიკასთანაც რა ვიცი ყველასთან თვითონს აბალანსებს ამ ურთიერთობას ისიც კი არჩევანის წინაშე დააყენებს რა ფიქრობ რატომ ხდება ესე აი როგორც რუსები ტყე რიბრომ დაყენებას საკ ну идти раре хамас ну ра ратом ро ай ан ჩვენთან ხარ ან ჩვენთან არ ახარდა ჩვენი მეტერი ხარ ну ხა ამერიკა ესეთი რიტორიკით მუშაობს ყველასთან ხა ამ დღეებში უკვე შუა აზიაში ყაზახეთში ტაჯიკეთში ყველგან ჩავდნენ უკვე ესე ვთქვა წარომადგენლები რომლებიც ამ სანქციამთან დაკავშირებით თავისი მოსაძლებები და ეუბნებიან რომ აი ყველაზე ესე ძიმე ფორმებით უნდა ითანამშრომლონ რუსეთთან პლუს ხა სამხედრო ატაშეები დადიან სხვა ოცდაშვიდა ქვეყნებში და ისევ ამ რიტორიკას არ ვითარებენ განსაკუთრებით მოლდოვაში საქართველოში გაცილები დიდი წნეხი ამიტომ მოლდოვიის თავობა зачёрდება цнехи убрал ресурс이야, торо дидихნის гахსнили ეკნებოდა მეორეს და, რა ვიცი, მესამე ფრონტიც რომ იਗੇშვა, იმისთანა თავქარიანი, ესე ვთქვა, ხელმძღვანელი ყავთ სათავეში, ну ту туркети, роდესაც ამას იძახის НАТО-ს коалиცია შემოवली ქვეყანა, რომელიც არის НАТО-ს коалиციაში CD-ით მეორე ჯარით, ხა თავისთავად ხადი, აქ უკვე ჩემი მოსაზრებები გადადის მეორე, მესამე და მე-10-ე პლანზე, ხო, იმიტომ რომ ხა Ердоღანი არის, არ უკვე მხოლოდ რეგიონალური მოთამაში, ალბათ, არამედ უკვე დიდი ა რა არის მარტო რეგიონალური და ერთ-ერთი ესეთი მოთამაში მოსფლიო დონის მოთამაშია. შეიძლება არ არის სიძინპინის დონის, მაგრამ სფლიო მოთამაშია, რომელსაც თავისი პოზიციები აქვს და მყარად არის, ესე ვთქვათ, ლიდერის პოზა თავის ქვეყანაში. ხო, ფაქტი, ფაქტად შეიძლება ჩემი შეფასებით ეს ომი არ არის მხოლოდ რუსეთ-უკრაინის დაპირისპირების ხადი ეს ისედაც უკვე ბანალური ფრაზებია ეს ვთვლი რომ ამერიკას ეს ომი უფრო ჭირდება ევროპის ესე ვთქვათ დასასუსტებლად პირდაპირ გეუბნები რა იმედია რომ ევროპაში შილად მიწევს სიარული და ეს ლიბერალური ფლანგის ესე ვთქვათ ეს აა ეს პროპაგანდისტები ამაზეც ხალcke რაღაცა პოსტებს და იმას მიზღვენია რომ აი ევროპა არ უყვარს და ევროპაში დაბდეს სადაღმოაჩინეს მე რომ ევროპა არ მიყვანს ან ზულს მე არ ვიცი ათეულობი წელი ცხოვრობდი ევროპაში და დღესაც თვეში რამდენჯერ მე მიწევს შეათქო რომ ამათვის ევროპა არის ირობითად, რა ვიცი, ჯორჯ სოროსი და ეს ვიღაცა კონჩიტა, ჩემთვის არის სულ სხვა შესაძლებლობების ევროპელები. ეს არის შეფასებებში ვცდებით, მე და ესენი ერთმანეთს. ევროპარი უმძიმებს გომარეობაში, ხო, ხო ხარ არის შეიმოსაზრება, ხო, ხო ფაქტია, რომ საფრანგეთში ვიტყოდო ევროპელმა პრეზიდენტებმა და პრემიერმინისტრებმა მიტყდოს, რომ კატასტროფული გომარეობა არის ევროპაში, ეკონომიური თვალსაზრისით. სტეფან მესიჯი იყო ჯერ იუგოსლავიის ბოლო პრეზიდენტი და შემდეგ ხორვატიის პრეზიდენტი იყო 10 წლის განმავლობაში წარმოდგენა და ეს ადამიანი როცა აფასებს, რო ეს არის სრული катастрофа, რაც ახლა ხდება ევროპისათვის, ხა ეს არ არის შეფასება არც მორგოშისისა არც გულაშვილის არც მძინარაძეს და არც კობახიძეს ხო? რა თქმა უნდა თავის საოცად ღიათ ლაპარაკობენ. ხო, ხა ეს ვიქტორ ურბანი კი ვითომ რაღაცა უკვე მიაწერეს პუტინის აგენტის ຽარლიყი ამათ მო როგორც ყოლას, მაგრამ იგივე საფრანგეთში სულ რაღაც 2-3 კვირის უკან ვიყავდი, პირდაპირ გეუნები, აი პროტესტი, პროტესტზე 100.000ობით ტონა ნაგავი 파რიზის ქუჩებში, რომელიც ანუ აი რა ვიცი ბოდიში და ყარს ხო ხდები ანუ უმძიმესი მდგომარეობაა ხო ხდები ყველგან არის ერთი დაიგივენ უარლაპარაკობს ენერგომატარებლების ფასების გასამგათმაგებაზე რომელიც ახლა თავის თავდახსადია ეკონომიკაში ახება და ფასებზე ანუ ამ ომით სერიოზულად სუსტება ევროპა და პირდაპირ გეუბნები გადაჭივით ეხა მე მოსკოვში ვარ ხო ნახევარი პერიოდი ვისაუბრეთ ჩვენ ეთერსგარეთ ამაზე ანუ ისეთი წარმოდგენა მქონდა მცდიდი ეხა მე ჩემი ბიზნეს აქტივებიდან გამომდინარე მაინც მიწავდა მანდაც რა წარმოდგენებიც არ უნდა მქონოდა მაგრამ აი ოდესაც უყურებ товарაღს და აი სხვადასხვა აი ამ ფლანქს აი მაინც რაღაცა გამკრავდა რა სიტუაცია მოსკოვში აი არ ვიცი რა, ეს აბსოლუტურად ომი როარი გრძნობა. პირდაპირ გეუბნები, აბსოლუტურად ყველაფერი რო საათივით მუშაობს, ყველაფერი, ესე ვთქვა, იდეალურადა, თავის თავაც ხადა ეხლა ომის რაღაცა თემატიკა ნომერ პირველი პრობლემა იქაც, მაგრამ მე ვერ შევატყერო მოსკოვში უარესად ცხოვრობენ, ვიდრე დასავლეთ ევროპის ქვეყნებში ან პეტერბურგში ან სხვაგან და სხვაგან. ანუ ეს ომი ფაქტია, რო თუ ევროპამ არ გამოიღვიძა და პრინციპული პოზიცია დაიჭירה, კიდე დითხანს გასტანს. ეხა უკვე იმისთანა თემატიკაში შევიდა ეს ყველაფერი, რომ არც რუსებს არ ეჩქარება პირდაპირ გეტყვი, იმიტომ რომ бизнес и сена хоть и свояна довольно твис омщи ძალიან დიდი კაპიტალს აგროებენ ძალიან ბევრი საქმოსნები და ბიზნესმენები რუსეთი არის ქვეყანა რომელსაც მენდელევის ტაბულაში რაც კი ფორმულა ყველაფერი აქ ჭარბად და უديدესი რესურსები აქვს და ყოველთვის არსებობს იმის რაღაცა ესე თქვა вჭალებსი ლაზეიკები ჟარგონს ვიხმારો მათ თავისი რესურსების დაბინავება მოახერხონ ამიტომ მე ვერ ვიტყვი რომ რუსებს ისე უჭიერთ რომ რაღაცა омშია ჩერებენ ან რაღაცა პრობლემა ექნება და მათ იმასაც რომ უყურებ რაი რაკეტები არაა უდა ტანკები და რაღაცაა არის სასაცილოა პირიქით პირიქით პირდაპირ გეტყვი წარმოება მე რაც ინფორმაცია მაქვს ანუ იდეალურად დაალაგეს ომის პირველი პერიოდებიდან გასხოვები და სამსმენაში მუშაობენ და მიწოდების პრობლემა რუსებს უბრალოდაც რომ არაფрис არ აქვს, ხო? Ну плюс ეხა იქ ჩაერთო სოფლიო მოთამაშე სიზიმპინის ახით, ეხა ოლანვიცით, ხო? ეხა ეს ძალიან დიდი დატურთვის შეხვედრა იყო, რა სამდენიმე კვირაში მოსკოვში. რა ინფორმაციაა როგორც მაგდატუძაზე, მანამდე ჩინეთმა ძალიან დიდი გარღვე მოახდინა ირანის და საუდის არაბეთის შერიგებით და პეკინისი მათი დიპლომატიური ურთიერთობის აგენის გამოცხადებით შემდგომში ნეთსინეთმა ასევე დიდი გარყოვანი მოახდინა საუდის არაბეთსა და სირიას შორის ურთიერთობის დარეგულირება. ფაქტურად ჩინეთმა უკვე სერიოზულად განაცხადა მსოფლიო გეოპოლიტიკაზე თავის პრეტენზიები. სამაგიეროდ ამას სამწუხაროდ ვერ აღიქვამენ ადეკვატურად ჩემი აზრით აქ ნაწილი მიიწკიცებს რომ თურმე ჩინეთმა რუსეთთან იმითო შევიდა ამ კავშირში და ალიანსში რომ ჩინეთსა რუსეთს წაართვასquela ტერიტორია, წაართვას წინბირი, შეჭამოს და გადაყლაფოს რუსეთი და გახდეს ვასალი რუსეთის ჩინეთის. თუმცა მე მგონია რომ აქ კაცილები თუ პრო რთულ თამაშთან გვაქვს საქმე, ვნდრე რომ ჩინეთმა ხა თუ გადაყლაპო და შეჭმა უნდა და აქამდეც არ weni არ უშლი და თუ კონდა ამის თავი ის რა არის მაგ ხაზი ხე შეფასებები მათ უკვე ხანდახან ა სიგიჟეში გადადის უკვე პირდაპირ ეტყვი და მეგონი ამაზე დრო არ უნდა დავხარჯოთ პირდაპირ ეტყვი რა არსებობს სამი დიდი მოთამაში ჩინეთი რუსეთი ამერიკის შეერთებული შტატები ხო ეხა ვინメს მოსწონს ეს თუ არ მოსწონს ესეა ხო ფაქტია და ჩინეთი ამ სამეულში ნუ ისევ ამ ორი იმპერიის, ესე თქვა დანსახურებითაც, უკვე ჩემი შეფაზე მთავარი მოთამაშია, ხო? და ეს არა მარტო მხოლოდ ეკონომიკური ფაქტორი, თუმცა ლიდერშიც ძალიან გავუმართლათ პირდაპირ გეუნები, ჩემი შეფასებით, ორჯერა ვარ შეხოდრელი სიციმპენტთან და მარშლა გააოცებელი დარჩა 18%-ს დაвесს დავესწარი კომუნისტური პარტიის მარშლაი გააოცებელი დარჩა, გორ საუბრობს, როგორ ალმარდაოს როგორ მოუწოდებს და როგორ აი საყოველთაო ლიდერია ასეთი ლიდერი ის კი არა სოფლიოს არა ვაი აი ხა ამ აი ამ რეალობაში მე არ მახსენდება მსგავსი ისтана შეიძლება პარალელი გავავლო ხა იმ რუსეთთან შეხwebdriver-ს ესე თქვა პუტინთან შეხwebdriver-ს თავისთავად ცხადია რომ ხა ისენი იმ საკითხებს შეეხნენ, რაც გარკვეულწილად შეერთებული შტატების ეს ევროპისის პრობლემა და ამიტომაც გაეხანა მაკრონი და რა ვიცი მთელი ევროპელები და იმიტომ შეიცვალა მათი რიტორიკაც უკვე ჩინეთიდან უკვე სხვადასხვა განცხადებებს აკეთებდნენ, ესე ვთქვათ но Сапренгедис პრეზიდენტი და ეს თქვენ კარგად გახსოვთ ხო თავის თავაც ხდია მე უბრალოდ მოლოდინი მაქვს რომ ყველაზე დიდი სიურპრიზი რაც ახლა ამერიკის შეერთებულ შტატებში და ზოგადად სოფლიოს მოელის რაში მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ პირდაპირ გეუბნები მეორე ფრონტი საქართველოსში გახსნა და მოლდოვაში კი არა აი თითქმის დარწმუნებული ვარ უახლეს პერიოდში ტაივანის დეოკუპაციას დაიწყებს ჩინეთი აი თავიანის დეოკუპაცია უკვე ნიშნავს პირდაპირ გეუნები აი ამ ლიბერალური სისტემის ფაქტობრივად კატასტროფა კატასტროფას და ღია ჩამوشლის მცდელობას. უკვე ფაქტობრივად იარაღით რა და არა მხოლოდ პროპაგანდით და რაღაცა ეკონომიკური ბერკეტებით და სხვა სვანი და სვანი. აი მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, ნუ მას მეიცირო თავდაცვის მინისტრის იყო ჩასული ამდენიმე დღის წინ მოსკოვში, წვრთნებია უკვე დაწყებული საზღვისპირა ტერიტორიებზე. ნუ ეხა ჩინეთის რო ტაივანი თავისი ტერიტორია და ოკუპირებული ტერიტორიის სტატუსითაა ეს არა ალია უკვე random მეათეული წელია, იცი ვინ არის გარანტორიან ტაივანის ესე ვთქვათ ბჭqalებში და მოუკიდებლობის და ამერიკის შეერთებული შტატების განცხადებებით ტაივანში თუ მოხდება შეჭრა ჩინეთის საჯარო ნაწილებით, ისინი დაიცავენ ესე ვთქვათ ტაივანის ტერიტორიას. ანუ პრობლემა პირდაპირ გეთყვი, გადაინაცვლებს ტაივანში, საკმაოდ სახარბიელო ა ესე ვთქვა მოწმულობა ეს რუსეთისთვის, იმიტორო თუ ტაიმონში შეჭრა მოხდება ავტომატურად ამერიკის შეერთებული შტატების მოუწევს ამ კონფლიქტში ჩარევა, პირდაპირ ეტყა უკრაინას არავის არ ეცლება, მათ შორისაც ევროპელებსაც, იმიტორო დოდესაც ამერიკის ყურადღება გადავა ტაივანზე პრიორიტეტში უკრაინა ვერ იქნება, ხა ყველაფერს თუ თავი დავანებოთ, დელან ვიცით स्ლიპი ჯოუს პოზიციები და რეიტინგი უკვე ესე ვთქვათ, მოსახლეობაში, ხო, ანუ უკვე რიგ შემთხვევებში სასაცილოთაც კი აღიქავენ ისაღას. და დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრი გუენზა გაცია ვერ იცნობა. კი ბატონო, ხო, ანუ შეხედა, კი ნახს განცხადება რომელსაც ყველანი ხმობდნენ შენ მოგვიწევს პრეზიდენტ გორბაჩოვითან საუბარიო ხო? ანუ ამ ადამიანის ახლობი და გვარებს ორი მახსოვფებს. ანუ სოფლიო, ესე ვთქვა, ლიდერების, ხო? ხე ხო, ანუ მარა ამასო თავი დავანებოთ მის ჯანმრთელობის მდგომარეობას, ფაქტია, რომ პოლიტიკურათას მის გადაწყვეტილებებით ამერიკელი ხალხი აღფრთოვანებული არ არის. განსაკუთრებით დიდი რეიტინგით, ესე ვთქვა, მოდის მომავალი არჩევნებისთვის ტრამპი, ხო? ტრამპს რეიტინგი ფინციპშიაცო ზარაკდა მაგრამ ეხამენასაც უყურებ დინამიკა არის რაღაცაი კატასტროფული მე ვერ წარმომიდგენია რა წინა არჩევნებს ექნეს და ქნეს იმიტომ რომ დაბლოკეს ტრამპი ტვიტერზე Facebook-ზე ყველგან და ნუ ფაქტობრივად აი შევორნაძის დროს რომ მარნეულში არჩევნები ტარდებოდა ხოლმე ხო გახსოვს აი სადაც ყუთების მოპარვებით და რაღაც დააღლობი და აი ამ მასშტაბის არჩევნები ჩაატარეს რიკშტატებში თუმცა აი აიამ ბერკეტების დროსაც კი მე ვერ წარმომიდგენია ტრამს არჩევნები ახლა როგორ უნდა მოუგონ ხო ანუ სწორედ ასე მოსახლეობის ნახევარი ფლობს რომ მას არჩევნები მოپارეს, ანუ დემოკრატიის თა ნომერწლას ჩვენ ნახეთ ო სენატში ფაქტობრივად უმრავლესობა აინც ვერ მოიპოვა დემოკრატიულო ეს არის რესპუბლიკანების პარტია. კი, ქვედა палаტაში მოიპოვეს ესე ვთქვა, ანუ ეს თავისუფალთა ხალხი საგარეო პოლიტიკა მაინც დემოკრატიის კი ხალხი დაუტოვეს თავისუფალთა ხალხადია, იმიტომ რომ ხა აა და იქაც არჩეულ ამარჩევნებს იგივე ხო ნახე რაც მოხდა ხო რიქშტატებსში იგივე განმეორდება უბრალოდ ცოტა სხვა მასშტაბში რაც ტრამპის არჩევნების დროს იგივე განმეორდება და ცელობა ექნება რა თქმა უნდა 2024-ში თუმცა უკრაინის ომის ფონზე ბაიდენის ესე ვთქვათ ამ რეიტინგის მიწასთან გასწორების ფონზე თუ ტაივანის კონფლიქტიც ამას დაემატა პირდაპირ გეტყვი აი ეს ტექნოლოგიებიც კი ვერუშელის ჩემი ვარაუდით ესე ვთქვათ დეგრადირდა როგორი ფიქრო ბაი შენ ხო ჩამოაყალიბე ნაცნობრივ რა თქმა უნდა გეთანხმები თვითquis ყველაფერში ნუ ნაცნობრივ ჩემი აზრით მაგ მაგრამ ეს ეხლა ხوار გამოსაზრავთ ა ამერიკას ძალია რო საქართველოს ხე ხელი შეუწყობს კიდე აჭირდება ამ ისვი ძალიან დიდი ზალის ხმება პირდაპირ გეტყვი იქიდან გამომდინარე რომ ეხა აქ მას ხალხს საომარი ვითარებები არაა აქ და რაღაც იარაღის მიწოდება არ ჭირდება თუ დაჭირდება ის იმით დაჭირდება რომ მეორე ფრონტი გაიხსნა და რას მოგვაწოდებენ შენ ციცი ხო ეხა რაღაც ნესა რა მე რატო ნიკოლაი სილაევთან მქონდა ინტერვიუ და ნიკოლაი სილაეი თქო რომ გიმოსს საკმაოდ ესეთი სერიოზული ავტორიტეტული ექსპერტია და ნიკოლაი რომელი მეორე ფრონტია პარაკოპტო ხალხო სამ დღეშიო დამთავრდება საქართველოს. ამ მეორე ფრონტია პარაკოპტო. აი მართლა ისიც თავი გვაქვს, რამე მეორე ფრონტის თავი გვაქვს. ისი რა. აი და უშოთ გახსენით მეორე ფრონტი. აი რას მივხვდით. ხო, არ არის ესე პირდაპირ გეტყვი, ხა გასაგებია, ხა სილაები შეფასება, თუმცა რა მეორე ფრონტი რომ გავხსნათ, სამ დღეში დამთავრდება ყველაფერი თუ რუსეთის ჯარი მოგوادგება. მერტმა დაგვიფაროს, ხო? მაგრამ გამომდინარე იქით არის რომ ხე ამერიკას აქვს უბრალოდ ინფორმაცია რომ მისის აჯარის უნაწლების დიდი ნაწილი ანუ კონცენტრირებულია სხვა მომართულებით, მერტმა დაგვიფაროს, მაგრამ ვიღაცა თუა გაგიჟდა და რაღაცა სხინვალზე მიიტანა შეტევა პირობითად, ბევრად უფრო ეფექტური და ხან მოკლე პერიოდში დაიკავებენ ამ ხალხს ვიდრე მაგალითად 2008 წელს. პირდაპირ გეუბნები, ეხან დელემოცემულობით უბრალოდ ა 2008 წელს მივიღეთ ისაც მივიღეთ სამწუხაროდ და სავალო მდგომარეობა, მაგრამ თბილისში არ შემოსულა რუსეთის ჯარი. ამ შემთხვევაში სამაგალითო და ისჯება უკვე ესე ვთქვა, ჩვენი ქვეყანა სამწუხაროდ და ღმერთმა ეს აგვარიდოს. რა პიდაპირ გეუბნები ეგ იქნება ჩვენთვის დასასრულის სახელმწიფოებრიობის და მეორე ფრონტის გახსნა ის არნიშნავს რომ მარტო 3 დღე იйомებファン რაღაცა 4 დღე რო იйомებ თუნდაც 3 დღე თუ 4 დღე მე ეს ტერიტორია სადაც ჯარი შემოთ დაიკავო ხო რაღაცა გაამაგრო რაღაცა სამუშავებები ესე თქვა ჩასატარებელი ფინანსებია მოსაძიებელი და ეხლა რუსეთი მართლა დიდომშია ხო თავისუფალაც ხდიან თულს ნატოს ინფრასტრუქტურას ეერჯვის და და ამდოდა არუნდა ამ რეგიონში ესეთი რაღაცა, მაგრამ მოდი დააკვირდი სხვა რამეს და ანუ ხვალ გაჩერდება ეს ომი ჩინეთის ჩარტულობით თუ საფრანგეთის მიშლობოთ თუ მაზეგ ხო ვიცით რომ რუსეთ санкციებს ხე ეგრევე არავინ არ მოუხსნის, ხო? ხე რაღაცა ეტაპები იქნება გასავლელი და ამას ყოველთვის ამერიკის შეერთებულ შტატებს და თავისით დაიტოვებს. საქართველოს განსაკუთრებულ მნიშვნელობას იძენს როგორც кориდორი რუსეთისთვის ეხლა. ან როცა ამ არც მალა რუსები პირდაპირ გეუნები, იმიტომ გააქტიურდა მაფხაზეთის სკინიგზაზე საუბარი, იმიტომ ესე ვთქვათ, განიცხდიან განსაკუთრებით საქართველოსი არსებულ პოლიტიკურ დგომარეობაზე და მე ვერ წარმომიდგენია და არ მჯერა, რომ ჩვენ თუ მერტმან უკნა ჩვენ გულიცხო ამ შემთხვევაში საზოგადოებებად და მარშრუტის თავრობასაც ახლა მოიწოს თუ არ მოიწოს ეს არის შენი თავრობა და ამ თავრობასთან ერთად უნდა აირიდო ომი ხო ეხლა მარტო მე და შენ ამას ვერ გავაკეთებთ პირობიტად ეხლა თავრობამ უნდა დაიკავოს ორი პოზიცია და ერთ-ერთი რაში წვეთ თანხმები თავრობა საგარო პოლიტიკურ ვექტორში ვეთანხმები რომ ცდილობენ შეიკავონ შეიკავონ ეს რაღაცა ჩვენ არ გავხდეთ პროვოკაციული სახელმწიფო რუსეთის მიმართ რომ დარტყმა არ მივიღოთ 2008 წელს მიიღოთ თავისუფალ ხადეა უბრალოდ ჩუბო ბოლოს რაც არისა, იხ მერთმან უქნას ომი ჩვენთვის ანუ გადატრეალების მთელობა, ჯერ დაიწყოთ სიტყვაზე ესა ულტრალიბერალური ძალების და მახალგაზრდობის გამოყენების მარტო ისე რომ ვაიმე მიშა არ მოbrunდეს, პირობიტად ვიძახი. ესენი არ არის ეს შტერები რომ მიშაზე გააკეთონ გატლა, თავისუფლად ცხადდეს ამერიკის ელჩი სხვა კალიბრის დიპლომატია და ის გააკეთებს ისეთ პოლიტიკოსებზე, როგორც gaharia, პირობიტად გატ გატლას, სხვა და სხვა პოლიტიკოსებს არ იქნებოდა მიშა ავანცენაძე ნომერ პირველი პირდაპირ გეუნები და ამითი უფრო დაიბუსტებდა ის პლანკი და ის ახალგაზრდა რომანსაც ბჭყალებს შემიშას გამო კუჩაში გამოსვლა ესე ვთქვათ მაინცდამაინც არ ეხამუშებოდა ხო ხვდები ხე ადამიანი რომელიც მობარ gaharias არა აქ ხლა ისე და მე გასაგებია მე არ ვიძახი gaharias ვიძახი ხატოვნად gaharias გადა სხებიც არის ხაზარაძეს ხვანი და სხვანი რომანსაც ცოტ-ცოტა რეიტინგი აქვს და თუ ამ ხალხს სიტუაციაზე რაღაცა ფინანსური სახსრები გაუჭენ და ეხმარები და ტელეზურგ დაუმაგრებს ამერიკის გავლები და ევროპელები საკმაოდ ისეთი სოლიდური ძალა წარმოიქმნება ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად ხო ხვდები ხა იყო რაი მარტივად არითმეტიკა ხო არა ნაციონალურ მოძრაობის რეფორმატიზებას მიდის ხა მაგ თემაზე მინდოდა საუბარი ჩვენ ნახეთ მელია ახალი ოფიცი გახსნა ფაქტიურად და შეერყია ფაქტიურად ლევან ხაბეიშვილი ჭუიდან ისედაც ჩერყეული იყო აბსოლუტურად გეთახმე მაგრამ ნაციონალური მოძრაობის დასუსტება პირდაპირ იყო ჩემი შეფასების ქართული ოცნების დასუსტების ტოლფასია. მე მგონია დასუსტების მარტო არა. ხო, მარტო დასუსტების არა, დასრულების და. შეიძლება დასრულებული. აი ყורה 7 8 9 მარტის პროცესებს დააკვირდი, აი ახალგაზობა როცა გამოვიდა, ნუ თავის თავაცღადე, ხა მე მოლოტოვის коктейლი მსროლებს ვერავის ვერ მოუწოდე, მაგრამ იქ არისო მიშა გამოუშვით. миша гმირიя, იქ აბსოლუტურად სხვა ესე ვთქვა, აა პროტესტი იყო და ამიტომაც ისეთი ხალხი შეوامჩნიე მე, რომელიც პირდაპირ მეც კი გაკვირებული ვიყავი, ანუ ელემენტარულად სახელმწიფო სტრუქტურების თანამშრომლები, რომლებსაც ხო პირად ურთიერთობაში ვიცნობ, რომელიც სადღაც მუშაობენ, არ ვიცი, სამშობლობაკს, სადაც, სამივ დგანან აქციაზე. ეს იყო ჩემთვის დაუჯერებელი, პირდაპირ გეტყვი, რომ ევროპას გვართმევენ და აი ეს ბავშვებთან ერთად ეს საზოგადოება, რომელსაც ამ კულკანოს ეძახიან რუსულს არცა უკითხიათ მაგრამ მაინც რაღაცა შეტევაზე გადადიან იმიტომ რომ რაღაცა ევრო კარგად მომზადებული იყო და ხელისუფლებამ თავი ვერ დაიცვა ვერც პიარს თვალსაზრისით დიდი ხანია არ მუშაობს საზოგადოებასთან საზოგადოებასთან დაყარგა კომუნიკაციის უნარი, ჩაიკეტა თავის თავში და შედეგიც მიიღეს ეს რა თქმა უნდა, ხა ეს ამ კაიზეს კანონს როცა იღებდა, როცა იცი რომ ამ ხელ ამბავზე მოყვება, იგივე სტუდენტებთან რაიონულ მასშტაბით სოფლებში უნდა მომხდარიყო თავისი პარტიული სტრუქტურის. აი, თავარი კითხავ მითხა და ისວ່າ გარისტვისაც ყოველს ვეკითხები ადამიანებს, ვინც არ არის არც ოცნების მომხრე და არც არის რა თქმა უნდა насёл практику продошного. Угу. Государствос მოსახлеობის 60% არჩევნებში არغبულობს მონაწილეობას. Икნება ეს ხალხი ელოდება რაღაც ეროვნულ მართლა ეროვნულ ძალებში, ეროვნულ პატრიოტულ ძალების გაერთიანებას ერთი ფრონტის სიგლოს. სადაც იქნება ჩამოყალიბებული ცითელი ხაზები. და ამ ციტელი ხაზების რიგული გაერთიანდება. араპირონული ანტიპათიური სიმპათიების გამო, არამედ ქვეყნის ინტერესები და გამომდინარე და მე-13 ცენტრი შექმნის და ეს მე-13 ცენტრი პრინციპში დაასრულებს ოცნებასაც და დაასრულებს ნაცებსაც სამომდამთ. сила, а, ме смысл шенიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიი შენ გახსოვს ხო? Ну, მე, უბრალოდ, ეხა, მაジョრიტარები დააბალანსეს ეს საკონსულ უმრავლესობა. მე, უბრალოდ, ვერ წარმომიდგენია, თუ ამათ აი ესეთქო, ბჭყალებში შეაჯანჯღარებენ და არჩევნები ჩასანიშნ იქნება, აი ქართულმა ოცნებამ და თუნდაც იგივე ხალხის ძალამ აი ის იმედათ უნდა მიიღონ არჩევნებში მონაწილეობა ხო ხვდები? როდესაც აი 51% არჩევნებში არ დადის, ანუ გამოკვეთილად და თუ ახალახალის პოლიტიკური ძალები, ესე თქვა, დაიბუსტება და მარტო მიშა არ იქნება ამ ფლანგის ლიდერი абсолютно мобилизбед абсолютно ესე ვთქვათ ბოლოკუდის მოქმნებით აი ეს зала ესე ვთქვათ ультраლიბერალური ამხელა ამერიკית და ევროპית ფარდაჭერილი ამხელა ფინანსებით აი რა ძა როგორ უნდა გაუწიონ ძინავლებობა აი დენასმე rato визахи ისე რომ ესენი თუ დაინტერესებული არიან ქვეყნის ჩიხიდან გამოყვანით ამათ რა უნდაქნან ამათ რა ისケ რომ დაიჭალჩონ რომ იქნებ 51% ავიღო პირობითა და კიდე რაცა გქონდა ჯერ ვერაიღე პირდაპირ გეუნები რომ საიო 41-12%-ს არ გაგიტარებენ. ანუ დაიწებენ თქვენის ისევ აგი ერთადერთი ყורה რა ხდება? ელემენტარული არითმეტიკა არაქ არა ჩემზე საუბარიან კონკრეტულად ჩვენ პარტიაზე ან ამაზე თუნდაც ასაც გაერთიანება მოხდა. ყოლა მისი 50% საერთი რჩევა, ხო? კაი, გამოვიდა ეს 50%? აი კიდე 25%ა, ხუები პირობითად, ვინც ამ 50-დან კიდე გამოვიდა? რომელმაც მიიღოს ამჯერად მონაწილეობა, იმიტომ რომ anfland-ზე არისო ეს პოლიტიკური ძალები, იქ უნდა იყოს კოალიციური ძალა და თუნდაც არისო კოალიციური პირობითად გამოდიზ და იტყვის თუნდაც ეს პოლიტიკური ძალა ახალი, ნუ მე ქართული ოცნების რაღაცა მოსაზრებებს არ ვეთანხმები, თუმცა ეხა ეს პოლიტიკური კოლაფსი რო არ მოხდეს, თავრობას აი ამ პოზიცით დაუჭერ მხარს, რომ შეიქმნას. თუნდაც საგარეო პოლიტიკაში დაუჭერ, თუმცა საშინაო პოლიტიკაში ვეტყვი რომ ესე კი არა ესე გააკეთე. არ კონსტრუქცი ეგ მაგი ყოველთვის შეიძლება ხა ხა წინასწარ ამის აბარი ხო შეუძლებელი ხო კონსტრუქტიულ თუმცა ჩვენ ვაკვირდებით რომ ხელისუფლებას უბრალოდ აწყობს ეს ლიბერალისტური ოპოზიცია რატომღაც ეიტორო ამაში ზარ მომგებიანაკი თნობს ხა კი მაგრამ ეს მეგდო მაგრამ ჩაიარა პირდაპირ გეუნები უკვე აღარ არის მიშა მოძალადეა და 9 წლიანი რეჟიმი და კასრები საის ხა მოбеზდა პირდაპირ გეუნები ეგ არის არა ინტერესებს უკვე და ოპოზიციებს თუ მიხტება ამის აუცილებელი აი ყოველ მიშას საფრთხეს მასი გძნობები ეხა საერთოდ ვერ გძნობ პირადათ მე ხო ხდები مش არ არის პოლიტიკური ესე ვთქვათ მოთამაში ჩემთვის უკვე აქ უკვე ავასენაა ზვის გამოდის ეს ახალგაზდები და ეს რაღაცა ეს ჩეგევარასტაილ ტიპებს ვისაცქმნიან ეს არის პრობლემა რომელსაც დიდი რესურსი შეიძლება პროპაგანდაში უკვე დიდი რესურსია ჩადებული ამხალხზე მუშაობენ შექმნილია ჯგუფები აქ უკრაინიდან devkitელი ესე ვთქვათ ხალხია ჩართული რომელიც 100000 აბიტა საქართველოში და ნებისმიერ აქციაზე შეუძლია ამერიკის საზოგადოებას გამოიძახოს და ასე არის გადადეგი ჩვენთანatori ik putins gamovekhetsi da ak bizinas putini shemoqavs ესენი ძალიან დიდ სურპრიზებს დაუტრიალებენ პირდაპირ გეუბნები რაც მე ინფორმაცია მაქვს ახლახან და დასასრულს მე ვახლობ და ჩვენი გადაცემა სამწუხაროდ მაგრამ ბოლო კითხვა როგორ ფიქრობთ შეიძლება ადეკვატურად აიქოვს ამ სამსაფთხებს მე არ ამგონია რომ ადეკვატურად აიქოვდეს მე ისევ და ისევ პირდაპირ გეუბნები დაუნახავე არ უნდა ვიყო და მისაგარო ესე ვთქვა ვექტორს ვეთანხმები როგორც ჩენ თუმცა მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარო რომ ამ საფთხების სიმძიმეს ისინი ქვეყნში ინდ ვერგზნო вен და ამაში რა ვიცი აი ვარ 100% დარწმუნებული უბრალოდ ვთვლი რომ აი ეს რაც მე დავწერ რაღაცა ეტაპებად რომელიღაცა ეტაპზე ვიღაცა დაფიქდება რომ კოკაკი მართალია კი არა ანუ ზოგადად ვაი და რაღაცა მართლა ესეთი არის ყოფილა შორეს კოკა ერთსაიდუმლოს გაგიმხელ მე სადღაც 3-4 თვის წინ უცხოელმა ანალიტიკოსებმა მომაწოდეს მოსაზრება და ერთობლივად ჩამოყალიბდა სცენარი რა შეიძლება რომ მოხდა რ დაახლობებით რა შეიძლება წერე? დაახლობებით იგივე იყო, ოღონდ უფრო მძაფრი ტონებით გაკეთებული. ოღონდ ეს იყო 6000 წინამდელი ამბავი, რომელიც მევაწოდე ხელისუფლების წარმოდგენებს და წაიგეთხეს. არა, ну არ ამგონიაო, ეხლა ეს რეალისტურია. ო, ну, რა თქმა უნდა, ეხლა მათი პოზიცია არის ეს, რომ ესენი სიტუაციას ფლობენ, ეგ არის ყოველგვარი პრობლემა. უყურე, მიშასაც კი როცა ეგონა, რომ აი ყველაზე მეტად აკონტროლებდა სიტუაციას, მაშინ დაამთავრა შევარნაძესაც ეგონა რომ სიტუაციაა საკონტროლო და ზოგადად ეს ხო ახალი ფენომენი არ არის ხო? მანქინე მანქანა დიდი შარი როცა დარწმუნებული ხარო ყველა სადავები შენ ხელშია ხო და მერტმან უქნას, მერტმან უქნას თუმცა დაველოდოთ. ჩვენ ფიზლად დიდი მადლობა კუკა, კრისტე აღდგამ რა ვს და ეს წარი ჩვენს ტელემობილობლებსაც და რადიოსენელებსაც ულოცავთ, მომალე შეხვდებით დრომდე გემშვიდობებით, მადლობა. კარგად ზანდებო მოვლენების რეალური შეფასება გლობალური პოლიტიკის გამოწვევები რადიო